Όλα, ή μπορείς να έχεις λίτερη καχτά τσάλα να τέλας με τα σάλα, σφάτσι με ζάρβιτς, έτσι, με γκίσμε. Άντισα ουρία σαν ίντερες, τσάν σαν ίντερες ουράτσα, μόχτα πέκινση. Άρα μην αρμία χτσέ αγορά τα βακούσι να σφίξα ουρέ τα μαζέ τσουέν. Ο Πούτινι τσάπριντα τα αεροπορτσι, άρα μην αρτάχτα. Έτσι ζάμ τα ορβίλα, τώρα τκά ζάν καπαντζεβουλί τσάμωβι τα πέκιν ήταν. Ձան իսարի այդ սիվա դա մետում գիտխավ այդ դիստանցիտ ժեղթա սիզեն պինի դա։ Հանրույց եղա այս Մակրոնթան սիամ տկվիլովա կոնդա, ուխարոդա գիտևացրու չամովի դա իսկաց եղա, մենք մունի կանցրերի չավա, գերմանի իսամագրամ Roberts kan usaydı bu dönem okusun signal. Oh, o ayda esnafla şey. Adres pesko ma upa skor, raga signal eginde ağır Oh, ay, magazin ma interesi evde şey ne olur işe pas eba. Hal şu tuhaşı. Raga sutsna ori ambitsiye bir şey var. Ram Putin sade raga babank tasla da apira da. Rusya da izolire bulu ikne. Arvitsi er at var eşini ar Rusebs ay. Hal şu tuhaşı Arabi ne rapı sarda pirde ba. Ես խո չանս, այը գեոպոլիտիկուրը ձան խիպ է սիտուածի աշիա պուտինի դա ռուսետի ծայրտո դա, մի արվիցիցի ռիսի մետիտ, արվիցիս ռուսետիս գեներլեպիս դա, ոպիցրեպիս ռաղա դիրի ասոցիացիա Սաշինելի կանցղադեպա, մոյիտ խովեց կատատգոմա պուտինիս։ Եգիվաշովի ուղոր ումելից աղույովդա սեպարատիզմ ճավախեջի։ Սակարտվովոչի։ Ան դավալիվիտ հակեցերս ռոմ գանքովլլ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 
შიგნით მოცინავდა გები მეტი არ არის ეგარის ზღაპარი რაც ეხება პეკინის ვოიაჟს აეროპორტზე დახვედრა არ დახვედრა არაფერს არ ნიშნავს იმით უფრო ახლა ანტიკოვიდური ეპოქაა და შეიცვალა პროტოკოლის წესები და ოლიმპიადის პროცესი არ არის პოლიტიკური ღონისძიება და ამიტომ იქ დახვედრები და საპატიო ყარაულები არ მოდის იქ მოხდა მთავარი რამ რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ ბედს ეხება ერთობლივი დეკლარაცია, ერთობლივი განცხადება სი ძინპინის და პუტინის, ჩინეთის ლიდერისა და წითელი დიქტატორი როგორც უწოდებენ და რუსეთის პრეზიდენტის, სადაც მთლიანად იქნა გაზიარებული რუსეთის პოზიციები, ნატოს არ გაფართოების და მთელ იმ რიგ საკითხებზე, რაც აწუხებს კრემლს. ანუ $150 აძლევს პოლიტიკური მოკავშირეობა და დაასტურეს კიდევ მეც მისცემს, იმიტომ რომ მილიარდნახევრიანი მოკავშირე ამას იმსახურებს და გამოიყენებს ეფექტურად ჩინურ კარტას, ჩინურ კარტს ხო ასე რომ ვთქვათ, ამიტომ ჩვენ ნუ დავიმშვიდებთ თავს, მიდის სოფლიოს ხელახალი გადანაწილება და ეს გადანაწილება დაიწყოს საქართველოს მოტივაციით. ნუ უკრაინა რა თქმა უნდა და მოლდოვა მესამე რიგში, ჩვენ აბსოლუტურად ეს შეიძლება გაცნობიერებული ბოლომდე არა გვაქვს რომ სწორედ მიდის თქა გრეხილობა და მკლავის გადაწევა ვის დარჩება საქართველო შემოა თუ არა აქ ისევ რუსი ბატონად და სტრატეგიულ ასე ვთქვათ ფავორიტად დღეს უნდა მთელი მთავრობა იჯდეს კიევში მთელი მთავრობა პრეზიდენტი ან პრემიერი ან პარლამენტის თავმჯდომარე ან თიმით კონდა იყოს დაკავებული რომ ნათელაშვილი შეუწყვიტონ უფლებამოსილება და ოფისზე ჩამოხსნან აბრა ნათელაშვილი ნათელაშვილი შავ ნათელაშვილი ვერ ჩამოხსნით ადამიანთა გულებიდან და აი აქედან იქ შეიძლება ჩამოხსნან დაწვათ პრობლემა თქვენ დაკავებულია დაკავებული უნდა იყოთ იმით რომ საქართველოს საკითხი გავახსენოთ მსოფლიოს და ყველას გავუმეოროთ რომ პირველი დარტყმა პუტინმა თავისუფალ სამყაროზე განახორციელა სწორედ საქართველოში აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ამის შემდეგ იყო ყირიმიც დონეცკიც ლუგანსკიც სირიაც ის ყარაბახის და ყველაფერი ამის შემდეგ დაიწყო, ანუ სოფლიო ბატონობისა და ლიდერობის პრეტენზიის განხორციელება დაიწყო საქართველოთი და რო ყოფილიყო მაშინ მკაცრი რეაგირება, აი ასე როგორც ეხლა არიან შეშფოთებულები და სანქციაზე აცხობენ და კიდევ აპირებენ ახალახალი პროექტებია, არ იქნებოდა მე შემდგომი ციკლები და შესაძლებელი იყო პუტინი მომჯდარიყო იმ თავის ფორმატში, რა ფორმატის ისტორიამ დაუტოვა. დღეს უკვე აწყვეტილია მატარებელი, ანუ ლომი თუ დათვი გამოშვებულია გალიიდან, გალიიდან გამოშვებული დათვი ან ბუნაგიდან ამოგდებული ვერ გაიგებ, აგერ ახლა ეგ ტყარჩაში
buna giden ama uygulaması datıyor da erti separatistisi şeçemada meora okupantı Rusya da absolut jaristatisi şeçemada tuarçın çünkü bu durumda tuarçılı kada ilk savukı da usakla belirmez korkusu bir şey hebi ama sulu da bunu bir uygulama datıyor bizim evdeden gülebiz anu gamu uygulaması çırılıyor datıyor buna giden de ekla uygulama bir şekilde bak zaten serozulu problemi açıyor onun da gavak etot maksimumi Rusya kartıyla Rusya getirip sopulu uskula gavak senot gavak tiyurot Sopriyo Ganhelius'un tavar temadı vakciyot, İsrail'in sarsebuba dğende im 9-60 milyoniyan İslamur'un Trusan Bukharuşi kampiru ve bulu yerta dertit, ro tema arçamodiz da bula. Tema arçamodiz, Palestiniz da, İsrail'iz da, Yerusalim'iz problema, Haypas problema. Arçamodiz Sopriyo radarı bidan da, aysari, ro esari gadar çakera, sanimuşo sakınçı boşakuna udabulası. Da çoğun, kaçume bule bir vart. İm duruş olsa guartmeven, hobaven, klaven, guitatseben, guabatimreben, guartmeven, vard, gaçume, heli supleba, gaçume bu limit olur. Putin mi şezlo, tavisi, sakutari, heli suplis, İvanişvili, sakit, dasma. Eski imagram. İsini ratkonumda, verga ubedavan patronu, zedmet, amitula, heli suplebi şezlo, saçiro, sanam, es heli supleba, arşi içluba, manan de sakartolu, stavitolu, bitreno, biz avgenaze, გააფართოვა და დღეს უკვე ეს მოქმედებაშია გადასული. ამიტომ დღეს ჩვენ დაგვჩვენია ერთადერთი, რომ მოვითხოვოთ აქტიურად საქართველოს საკითხების განხილვა ყველა დონეზე მსოფლიო ორგანიზაციების. ნატოში ახლა მოდი პირდაპირ ვთქვა, არავინ არ მიგვიღებს, სანამ საფრანგეთი და გერმანია ევროპაში არიან. თუ ისინი გაფრინდებიან მარსზე ან ვენერაზე, ნუ ეს სხვა ამბავი იქნება. ამიტომ ამერიკული სამხედრო ბაზების გახსნა უნდა მოვითხოვოთ საქართველოში. Minimum zils mayıs dağıtıyoruz. Putin, Peskov, Lavrov, zils mayıs dağıtıyoruz. İstedik kurat gibi kitkulu ve nak virüs olan bu. Rusya programı kitkulu da imdre Lavrov'i. Koğa apse olma rahatla. İyi kim jurnalist dekayı mı diyor? Ne gorsi, ho. Amidon zils mayıs dağıtıyoruz. Problemas mayıs çoğu kum da vapi krebi yaptırıyor. Mudira. Rukur mu? Gadaus kudu te sakartolu sakitri. İknep megobrul urtiyeto bir sadot. Nu robit ar gamovida megobrul urtiertoba shevtavazot tvkat uvizo rejimi gaxsnat rats khas nambulat chirdeba ekhla pidabir tvkat a vladikavkazis bazar upro akhlo vidre imis rakvia meksikis da imis rakvia sampaulo tvkat gaxsnat ikneba davizqot devnilebis dabrumneba ro isin agar iklavden tavs ar khteboden aik shuazamtarshi da ar es amkhals ertkhel moguts'khes rusema da apsuema genotsidi da arzimbam და იმის შემდეგ მუდმივად გენოციდს უსხობს საქართველოს ყველა ხელისუფლება. ეს ხვარი ვაებად, ეს უბედურება რას დავამსგავსეთ ეს ხალხი? რას დავამსგავსეთ? მტრები არ ჩააგდებდნენ ამ დღეში. რა დღეში წაიმ ხელისუფლებებმა ჩააგდეს, ხო? იქნებ ეს დევნილების დაბრუნები დაიწყონ, თქვათ, როცა დაინახავენ აქედან, სანამ ხედავენ, რომ ეს ლაჩარი ხელისუფლება თავიანთი დანიშნული მონა ყველაფერს შეუსრულებს და ხმას არ ამოიღებს, გააგრძელებენ. სანამ ხედავენ, რომ ოპოზიციაში ყავ თავიანთი დაფინანსებული ჯგუფები, ეხლა ჭაჭიას დაფინანსება დაუცხია და ეს ჭაჭი აგზავნის აქ ფულს 35 მილიონი დაუჭერია წითელხიძეამ, ეს რაგვარი ეს მორგოშია რო არის ეს ალტინფო, იმისთვის გამოგზავნილი, გაჩუმდა ამაზე ყველა, ეხლა 35 მილიონი ჩემთვის რო გამოგზავნა რუსებს, ხო დაიქცეოდა ქვეყანა. რატო ხართ გაჩუმებული? ყველა იმიდან ერევნიდან იქიდან იქიდან შემოდის და შემოდის. ამან ზეა ქართველი კაცი რო დამპყრობლისაგან ფულს აიღებს, იმისგან ქართველის გარდა ყველაფერი გამოვა. ყველაფერი გამოვა. და ამის გარდა ახლა ბიზნეს აფინანსებს, სამპროს უძლებს, სალკი აფინანსებს. ეს ხო კარგად ვიცი. ადგილობრივი იყენებენ ამ, რა ქვია, ამ ჰომოფობიურ რაღაც ამ ანტივაქსერულ მომენტებს ყველაფერს იყენებენ იმისათვის, რომ აი ეს პუტინის პუტინიზმი გააჯინონ ხალხის ცნობიერებაში და ამ დროს ეს პუტინიც ეპუტინება ევროკონსერვატორიზმს, ანუ თვითონ აი ტრადიციული ღირებულებების დამცველი გამოდის და რა ტრადიციული ღირებულების დამცველია, ოჯახი ჰქონდა მიენგრა. Kremlin savsiyor homoseksualistleri. Trumlepsiz maçı sahili takip ediyor. Bicho, tüm homoseksualistler mi kendet Moskova? Ha? Şen mahsul. Romelis hiç korebi sinir. Rusul imperis lideri bir yer. Hiç korebi nasıl? Ne obis basar olabilir ki?
მე მაინტერესებს. სურკოვზე ახსოვს შენი გაცხადება. ის სურკოვ რუსი ჰომოსექსუალისტების ლიდერი ერთ-ერთია, დაღერებული ამბავია, ხო? სამარცხვინო, ჩეჩნების და ქართველების საერთო სიცხვილი და ის სურკოვი არის ზუსტად არქიტექტურის საქართველოს დაშლის. ის არის კურატორი ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის. და იმ იდეოლოგიის ავტორი გეთახმები ფორმალურად, რომელსაც პუტინი ატარებს, სუვერენული დემოკრატია. გეთახმები, ანუ თემ სოფლიოს და დაპირისპირებული ერთი რუსეთი. თავისუფლებისათვის მებრძოლი ორთავიანი აქცია. აი ამ უკრაინასთან, ესე ვთქვა ბრეკაუტით თვითონ გაიბანცა პუტინმა თავი. მართალია, ეს არ არის შენ მოსკოვში ნუგონია რომ ყიჟინაა და ჟრიამულია. საშინელი წვერპლი მოყვება ამასა და დამიჯერე თვითონ პუტინის ძანიფრაცაზე მოყოლა. აი შალვა ხა რო დაძრასის თავისი ჯარი 10000 ლიტრი რამე მსხვერპლი მოყვა. ბიჭო, ყიბიმზე შეგუებული იყო ყველა რა. თავიდანვე იყო შალა შეგუებული ყველა. შეგუების გარდა 70% უკრაინის შერგა. მეგობრებო, ჩვენ ახლა ილუზები არ უნდა გვიმართოს. საერთაშორისო ურთიერთობები, სოფლო ისტორია ურთულეს კაზუსებს გვთავაზობს, განმეორებისას და სრულად ახალსაც. გადამეტებული თავის დაიმედება, რომ აი სოფლო საზოგადოებრივი აღსდგება და არიქა პუტინს გააჭერებს, ეს უფრო მამნებელი იქნება, ვიდრე ვთქვათ, აი ობიექტურად შეხედვა სიტუაციის. 70% უკრაინის შეერღებული ძალების პირადი შემადგენლობისა, ჯარისკაცები და ოფიცრები, რომლებიც განლაგებული იყვნენ ყირიმში, რუსების ასე ვთქვათ, ანექსიის შემდეგ დღეს არიან რუსეთის შეერღებული ძალების ოფიცრები და ჯარისკაცები. ეს კი არა, იცი რატო? 70% არა, შალვა დეტალურად. თქვენ გამორიცხავთ რომ იგივე განმეორდეს ოდესაში, ხარკოვში. ესე მოხდება რატო, იცი? ადგილობრივი გაწევებია. აი ყირიმში დაბადებულმა ჯარი უნდა მოიხადოს ყირიმში, როსტოვში დაბადებულმა, როსტოვია თუ რა ქვია იმას, ოდესაში დაბადებულმა იქა და ყირიმის მოსახლეობის 80% რუსები იყვნენ და ისინი იყვნენ უკრაინულ ჯარში. ყოველ შემთხვევაში ისტორიამ ისის თავის საქმე, ალბათ ისე იქნება როგორც ისტორია სურს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სარგებელი ვნახოთ მთელი ამ პროცესიდან. მე ვთქვათ რომ უკრაინას უნდა უჭიროთ მხარი, არა მარტო ვთქვათ ოპოზიციის დონეზე, ეს კარგია რომ ჩავიდნენ და ეს, მაგრამ ისეთ ეფექტი ისეთი ეფექტი ამას არ ექნება როგორც ხელისუფლების, საგარეო საქმეთა მინისტრი, უკრაინის გადარჩენის შტაბი უნდა გაკეთდეს. დაიხსნას ეს შტაბი კრეშატიგზე, თუ ხრეშატიგი ქვია უკრაინულად. პრეზიდენტი იქ ჩავიდეს, პრემიერი იქ ჩავიდეს, პარლამენტის მართველი პარტიის დეპუტატები იქ ჩავიდნენ. ამ შტაბმა უნდა იმორიგეოს, საინფორმაციო მუშაობა გასწიოს, საქართველოს გააცნოს. აბა ეხლა ეს მკვდარივით, როცა დაინახავს ყველა რომ მკვდარიყო, წაიღები დაგმარხავენ ან აყრობელიან შინაურ. ერთა გვარტყამენ შალვა რა, მართა გევნები ერთად. რუსეთს ყელში ექნება გაჭრილი. უკრაინის საქმეს როგორც კი მორჩება, ეგრევე მოგოდგება. შალვა თუ გინდა თან. ეგრევე მოგოდგება, ეჭვარ შეგდო. ვერ მორჩება უკრაინაში, ზამი ხო საძლევს. ვერ ხედავთ ეხლა ალიევ ითხოვს განჯის კარის დაბრუნებაზე. აი მაგას რამე იცელია. დავით გარეჯი წაიღოთ. ეხლა მადეჭამაში მოდის ოიგივე რა პუტინს ვთქვით, მისეს ცხინვალი და იმან რა ქვია აჩუქა მსოფლიო აფხაზეთი და ეხლა უკვე გაუჩნდა მადები, რომ მთელი მსოფლიო დაიპყრო და ეხლა ამ იმას ალიევსაც პატარა დიქტატორი წაიღო დავით გარეჯი წაგვართვა და ეხლა უკვე განძის კარი უნდა დაიბრუნოს. თქვენ ხო წარმოგიდგენთ ეხლა ლურში რომ შეხვიდე პარიზში ყველაფერი არის მოტაცებული და ასაკუთრებით ნაპოლეონის მიერ. ყველა ეგვიპტური მონუმენტური კულტურის ნიმუში და მუმიები ჩამოტანილი ეგვიპტიდან ნაპოლეონის მიერ, ასევე გაძარცვული მუზეუმები პრადო, უფიცა ჩამოტანილი ყველაფერი ლურში. ეხლა ამაზე რომ დაუწყონ ერთმანეთს თანამედროვე თაობებმა დავა ევროპაში არ დამთავრდება და მსოფლიოში ომი და სისხლისღვრა. თქვენ ხო წარმოგიდგენთ რა სიტუაციაში ვართ, რა გეოპოლიტიკურ უბედურებაში შეიძლება გავყოთ თავი აი ამ ხელისუფლების გადამკიდე. მე მაინტერესებს ის აფერისტი ხიდაშელი რომ ამოაძურნეს, რომელსაც რუკა ჰქონდა თურმე, რომელსაც დავიბრუნებდით გარეჯსაც და ლამის შირვანის იმამდე გავიდოდით, თავრიზამდე გავიდოდით. სად არის ან ის რუკა, ან სად ის აფერისტი ბიზნეს კოლეგა ხიდაშელი სად აიკარგა? ო, დიდი ფული გადაიხადა. შეიძლება ასე ყველაფერში ითაღლითო და ყველაფერში შტუკა, ტრიუკები გააკეთო, როგორც თვითო ბძანა ერთხელ თავისი უინტელექტო მოკლე იმით, რა ქვია, პირბაგით. ყოველ შემთხვევაში დამიჯერე შალვა, არც განჯის კარით დაიწურება არცა და ვერც პუტინი მოიგებს მაგბრძოლას. პუტინი ნუ ასე გოგონა რომ ჩვენ ჩავიდოდით ბერთუბანში და დავით გარეჯში თავისუფლად ყოველთვის, ერთ ჩვენერ დღეს ჩავედი და ეგ დამხვდნენ ალიევის მესაზღვრეები, რომლებსაც უთხარი სათქმელი და დღემდე მთელი ის სოცქსელები ალიევის შემს დაზღვაგინებაში დაკავებული და ეხლა ეს არ მაღელებს საქართველოს გამო მზადვა რა გამაკრან და დამცალონ სისხლისგან პრობლემა არ არის, მაგრამ მაღელებს რა იცით, უამრავი 10000-ობით დაზღვაგინება მუქარა და ყველაფერი. მე ხო გითხარი მაგათ აზერბაიჯანელებს, რომ თქვენ რა პრეტენზები გაქვთ იმასთან, რა ქვია, დავით გარეჯიდან საერთო ჩუაზიდან ხართ მოსული? ეს არ იყო საწყენი. ჩვენს მოსული ვარ ჩვენ დინერტიდან, ერთ-ერთი ვერსიით, ხო ქართველები?
Akrabı çoxaqlayıb çıxırıb. Şu an bilməliyəti zədəm xarəs. Xo. Da isə ki, anu esim qaqəbit utxarır o. Meqsü, meqsü da savqunu işə aşında. David Garicis kompleksəbis aşını və dayıçıqıb. Davidma, Asir Elma, xütüs saxurma. Xo da, metərtmə də savqunu işə dayıçıqı didi turk oba. Meyatı metərtmə də savqunu işə, anu xütü savqunu işə əndəb da. Rokor şeyli vəxilə, Garici yıqız magatın, o qarqit, rə. Xo da, amiz qamuari, lan çıqa gindəbə bir da. Akedan, çəms gindəbəbşi xo, atasobi troli monacilovs, ez Ramişulis kantora. Ես խատախան գուարամի ես կանտորը ծերթույվ անիկա գուարամի ես հատաշորիս մինդագիտխար։ Այ ազույադ։ Ոկ էգի ասույադ եմ կարգիտխար։ Հոլա, երդի կարտվելի արգամովա իմ պոլեմիկ աշի, դավիտ գարեջ ես ադած Tu sahurubiz gamokra. Ertiye da uzuz da rast uzer. Yani cüit. Gizliye, natelashu numeyetse. Turan gibi bas. Şu an zemo bas. Avrupa'yı dar olmuş. Ama reis şöyle var esetes. Bicho. Rusul ma incit cüit. Kime mamız kolu bulur mu? Rusul adı mı? Dizi polemik edin. Şehitriyet. Estrole bir uchar tu bot evi. Ki batonum. Lanzgıda maginet magram. Sakat velo dayıtsa. Biti. Sakat velo. Ram gagtsala. Ram dagret sakat. Şalva. Şehit zan eşiniyat. Ram dagret sakat. Eset kolu bedur evo. Es ram işüle gamusatre. Yuvan işüle ziyadre. İmo pisida. Ես ու բետուրեմ ես, բորոտեմ ես, սակարդորուս բետիս սերա։ Ես համդենադր ամիշույլ արությությությությությի պարսմաս պարսիկ ու գարգոլի ծարմուշովիս դա մեր ես արի, ամիս ծմակացի վերայույնախադա, Մերը ռոցը գամոզզալա պուլ իմ բեկահուր, սամուզդատի հետասի դոլարի, պիտապիր եթերշիս դայիչերս, մերը ոպոզիցիաշի դահուտկա, մերը միատգա բատրիս, մերը միատգա բիծինաս, այյամ զալիան սատապան է բել էրշի, Rogori pa debi, na iset sibin zurebi, albat hisse mok debi ro amas yorga vidi bura. Diçem o bura. İmitor, şuan xovart, format şi ara, gandu gamu xuide, ubanşi gayer o xas, miye salmo, xeli çam oart, axrobel tan bi xuide. Yusinu, me sul me obne biyan, tur agasız mi ukara oda, tava şi obu, me obne bu, ola hoca xedin azıbı, xoğal, xoğal, miyudu, sakşi metres, arma gozu ona, şiyan gamu sqon, zan agresi uli. Kuşin, zan agresi uli, me zan mo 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 me Ան խաս վերխտեպի անա, ուջախի ալխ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 ալ Շալա այ մաշին մոլդը դագիցավ, թայ մաշին մարդվա դագիցավ, որով զետմետ ուկանովը դկենցում այդ առավին չայիս։ Անտի կոնստիտուցիյուրի է մոսախլեովիս, գանցխովիս իգնորիրեպա, մոսախլեովա մոգցախ Հո, դա ռոգործքի միտխեսում ունիկա մելի ես կաբինետի մոգցեսում, մե ուտխար ունիկա որջել գարիցխես պալամին դար, որջել դայիչերս, արմի դոսպան։ Հագի դա ռեպրեսիր է ուտա արմի աշիխար։ Ես իման դարեք ավանքովը, մաչմա, իկի Սերպսկիս ինստուտիս հեքիմեպս ռա ուտխարի, ուրես գամու ուչու ես գարետ, սատ զեղթրիտու է եկտո, շեորնած հեքիմի գավտա, բոխու ախտա տան-տան, կագիր գիժի, ոպցելուր գիժի, ոպցելուր չաշլի լիլ Երիր ու ասեց մողուսում ես դա, մերը մեր սամջեր այր չէ։ Հապոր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 պ
უნდა შევთანხმდეთ, რომ საქართველოს არჩევნების ინსტიტუტი გაუქმებულია. არავინ არ იცის, ვინ ამომრჩეველია, ვინ ეს არჩევია, ვინ არჩეულია და ჩვენ უნდა წავიდეთ იმ გზაზე, რომ მომავალი არჩევნები იმედიას მშვიდობით იქნება, ჩატარდეს საერთაშორისო ორგანიზაციების ეგიდით. არც ერთ შემთხვევაში საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის კონტროლით. აი ესეთი საერთაშორისო წესი და არჩევნები ავღანეთში ჩაატარეს, შეხარჩევი ბატონი ჩაატარეს კიდე რამდენიმე ქვეყანაში, ზოგან გაეროს ეგიდით იყო, ზოგან ეუთოს ეგიდით იყო, აი ამ დროს უკვე ჩვენ შეგვიძლია რამენერად გავანეიტრალოთ იმ ჟუჟუნა კოორდინატორებისა და აი ამ ბანდიტი ცესკოს. ეხლა აი პირდაპირ თქვა, მეგობრებო, სანამ ცენტრალური საარჩევნო კომისია არსებობს როგორც მუდმივი ზე სამინისტრო. ხო, ზე სამინისტრო. რა არჩევნებზე შეიძლება საუბარი? აბერტი ვინმე დამისახელოს, არერთხელ მითქოს თუ არ მითქოს, არ მახსოვს, ესპანეთის ცენტრალური საარჩევნო კომისია. არავი რა არის? საფრანგეთის ცენტრალური საარჩევნო კომისია. ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური საარჩევნო კომისია. გერმანიის ფედერაციული ცენტრალური არ არსებობს ეგეთი. არჩევნების წინ იქნება სამუშაო ჯგუფები, იქ სახელმწიფო სტრუქტურები შედიან, რომ ისიები და ისინი მოაწესრიგონ, არჩევნების მერე იშლება. სად გაგონილა ასეულობით მილიონი გამო სამინისტრო კრიმინალების შენახვაზე პირველი სართულის სავსე ვისკები 60000 კაცო გამაოგნებელი 10000-ობის სუპერ სამინისტრო რომელიც მოწოდებულია რომ ისტორია შეცვალოს ერის ბედი გაამბრუნდოს. რა თავარი გადახედეთ, სად არის ცენტრალური საარჩევნო კომისია? ჩინეთის ცენტრალური საარჩევნო კომისია, რუსეთის ცენტრალური საარჩევნო კომისია. კაი, დავანებოთ იმათ თავი, ფეხზე დგანან ბირთული სახელმწიფო ფეხს არ მოჭამს. თურქმენეთის ცენტრალური საარჩევნო კომისია, სომხეთის, აზერბაიჯანის, უზბეკეთის, ყირგიზეთის, ტაჯიკეთის და საქართველოს. ხო, აი ავტორიტარული. აი სადა ვართ ჩვენ, რომ მივიტვით ევროპული გზისკე და საოცარი დემოკრატიისა. ისე შეიძლება ცესკოზე, აი არც უნდა არსებობდეს. რა ჩვენებზია საუბარი? ამიტომ საფრანგეთში პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო. ვის და რამდენი ხმამის? დამეჯერეშავა ოპოზიციურადა განწყობილი მთელი საქართველო რა. ანუ აჩვენ, ანუ თბილისის არჩევნებმაც კი აჩვენეს, მაგრამ ოპოზიციურია ხალხის განწყობა. აი ახლა ამ დავით გარეჯზე მაგათი ცივ მას უბრუნდები, რომ ყოფილიყო რეაქცია იგივე იმ დებატებში, რომელიც ჩემს წინამდე დაიწყეს იმ სოციქსელებში, ხო? რეაქცია რო ყოფილიყო, აღარ მოითხოვდნენ იმ განძის კარების დაბრუნებას. ცოტა შემოყოფინეს პრინციპით ბოლომდე უნდა. ხო, 30 წელია მასში. ეს იბადება ახალი დიქტატორი რეგიონში, ყარაბაღი დაიბრუნა, უკვე აუვარდა ამბიციები მოვიდა, იქით ის ერდოღანი ქმნის პანტურკულ ახალ სამყაროს, გვერდში უდგა და ის რა ქვია, დრონები და ყველაფერი და ამასობაში დაიწყეს ჩვენი უკვე ესეთ რყალის დარტყმა დაიწყეს. დიდი თურქობა იწყება, დიდ რუსობასთან ერთად. მოგვიგებენ შალვა დამიჯერებს. ამასობაში ჩვენ იმას რა ქვია, ქართულოცნება რას იზავს? იმას უყურებ და რა ხასიათზე გაიგულზებს. დამიჯერეს, რომ მოუკიდოთ ხელი ქეჩოში და მოაცილოთ იქიდან სადაც არის. დღეს დავითობა არის, ძალიან დიდი ქართველის დღე არის, ხსენების დღე არის. დღეს უნივერსიტეტი გაიხსნა, ნუ ყოველ შემთხვევაში 900 აი ჩვენ გავიმართოთ მაშინ, როდესაც ავტობუსები კი არ დაგჭირდება მიტინგზე გამოსასვლელად და ფულსი არ მოვითხოვთ რომ ჩავიდეთ. არამედ დავიღეთ ჩვენ სხვენსა და პურს და დავდგებით რუსთაველზე, მანამ სანამ რეჟიმი არ შეიცვლება. ჩვენ მაშინ გავიმართოთ. ჩამოყვანილი ხალხი ავტობუსები და ხელფას გადახტილი ვერასოდეს ისტორიას ვერ ქმნის. ვერასოდეს, გარდა იმისა, რომ საკანალიზაციო იმებს ავსებს, არხებს, მეც ვერა. ეში რა გითხარ. ეს ვიცოდეს. შალა, კარგი მოსა. საკანალიზაციით ისტორია არ კეთდება და ერის გადარჩენა არ ხდება. ა მე ყოველ შემთხვევაში გიცნობ რამდენი წელი არის აგედა. ყოველთვის იყავი რაღაცა პრინციპებისა და რაღაცა ესეთი აი ბრძოლის ჟინის მომხრე ძალა. ყოველთვის იყავი რადიკალი, ყოველთვის იყავი მემარცხენე პოზიციების დამცველი და ვერ მოგიგებენ. აი ეს შენზე იმუშავებს, შენს პოპულარულ ბაზაზე იმუშავებს და რამდენი სისულელეც არ უნდა ჩაიდინონ ამ პარლამენტში, მაინც შენ აღიარებული ხარ, რომ ხარ ქართული პოლიტიკური ლანდშაფტის ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე. ხარ მოცემულობა, ხარ შალვა და რამდენიც არ უნდა ახლა ეხმაურონ ამ კოცე მარფრიც არ გამოვა. მეთქვი რომ მოგებული გაქვს ეს სამყარო, ვერც გაგიბ საკონსტიტუციო თუ მოიგე ბოლო-ბოლო. უკანონო იქნება ეს გადაწყვეტილება. არ ესმით ამ ვრიყებს რომ ნუ მე ამ ის გარდა გეტყვით რომ ამგვარი გადაწყვეტილების მიღება უკვე პირდაპირი სიგნალი იქნება ვაშინგტონისთვის რომ სანქციები დაადონ ბიზნესს. ეს ავტოკრატია იქნება ეს სხვათაშორისო ამბრუ. მე და ეს მიიღონ ეს გადაწყვეტილება და ამას სანქციები დაადონ. და მზადوار მე დამიჭირონ კიდეც. არა თუ სადებუტო და უფრო მასილობა შემიწყიდონ, არამედ დამიჭირონ, როგორც ეს თავისი ქონებიანად ნახო 9 კლი ტურში და ის ქონება საქართველოს ბიუჯეტში დაბრუნებული. რა შეეხება იმას, რომ მისმენენ და ფაქტორი ვართ პოლიტიკური ძორიბძანდებით, მადლობელი ვარ და მადლობელი ვარ ბედის, რომ მომეცა საშუალება მქონდეს მისია ამერს ვემსახურო. ერს, რომლის მსგავსი სოფლოში არ არის.
მაინც. უამრავი ნაპოლეონის მიმართ. რა შეიძლება ახსოვს 99 ხდება ვარდების რევოლუცია, სააკაშვილი ცხადდება ღმერთად. იმ რევოლუციაზე დგას ხალხი, ვისაც მე შეუმცირე ეს ზენის ტარიფი. Და რაც მთავარია, რეკავენ ჩვენი იურდული სამსახურიდან, იმ ტარიფის შემცირების გარდა მე დაარიცხეს საცხოვრებელი ფართის მიხედვით დენზე გადასახადი. Და სარჩელი იყო შესატანი სასამართლოში, არ ქონდა ხალხს ამის საშუალება, თანხა იყო გადასახადი და ჩვენ შეუტანეთ 5000 კაცს. ოი, მახსოვს ეს. Და მოვიდეთ. ე, მახსოვს. ყველას მოაგებინა, ზოგს 5000 ჩამოეწერა, ზოგს 10000 ლარი ჩამოეწერა. ეხლა პირადად ვერ ვაძლევ ამ ხალხს ფულს, მაგრამ 3 მილიარდი ხომ მივეცი ამ მეკიტრებს და მეკარტოფილებს იმ დენის ტარიფის 3 წელი შემცირებით. 3 მილიარდი დააკეთე, ვიცი. ხო და დაურეკიათ იურდული სამსახურიდან ამ 5000 კაცს. კაცისთვის. ვის მიეცით ხმაო? იმ ვარდების რევოლუციის პერიოდში. აი, რა რა. 4500 მიცემული ქონდა მიხეილ სააკაშვილს. 4500. იმ სააკაშვილზე, რომელიც რუსეთის აგენტებად გვაცხადებდა დენის ტარიფის შემცირების გამო, იმიტომ რომ იქ ამერიკული კომპანია იჯდა და ის წავიდა. პარისებული შემცირება. ხო და ამიტომ მე ვარ დაგემალოთ ხანდახან მიჭის პროგნოზირება ამ ხალხში. რა არის სწორი და რა არის არასწორი? ერთი რამ ვიცი რომ საქართველოს დიდი მომავალი ექნება აუცილებლად. ეს ეგივე აზრისაა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რაც ვქენით და ჩავიდინეთ. დამთავრებინა შეიძლება ახლა ჩვენი საუბარი მიუახლოვა და ფინანს. ხალხო ძალიან კარგად მახსოვს შევარნაძე რომ გამოვიდა და დასხოშავას. დიდი წარმატება, ნუ გვერდი. დიდი წარმატება მოყვება. აი შემდეგ აღარ შეუშვის პარლამენტს. ძალიან ეცას, კაი ამბავს გეტყვი. მე ასევე მახსოვს ხალხო ჩორიკანა ისტორიისთვის, უნდა ეცყინოს, უნდა არ ეცყინოს. მიხეილ სააკაშვილი ჯარები გააგზავნა რომ დაეჭირა ჩალვა. მე მერე პარლამენტში იყო და რაც ვერ და მე ფლად უკეთესი თუ გახსოვთ. მე ურეკავს რომ ვერ დამიჭირეს. მე ივანიშვილი ურეკავს მერაბიშვილს, რატო არ დაიჭირე თუ? ოი, ვიცი. რატო არ იჭირე? ო, ეგეც ვიცი. და იმას უპასუხია რომ სხვებს კიდევ ეგ ჯობიაო ვარდეს. ეს და იქიდან გამოუტანი იმას დასკვნა რომ ნათელაშვილი თანამშრომლობდა რეჟიმთან. ამ დროს მიუვარდა ტეფტი ამერიკის ელჩი. სურდა დააგინა ამის გამო ამათ უთხრეს რომ ნატოს შესვლის წინააღმდეგიაო ნატო ესე იგი ნატოს შესვლის წინააღმდეგ რო იყავ ამიტომ დავეხურდე თურმე და ამ დროს დაუძურია ტექსტ წერილი ვიცი ამდენ უსუფაშვილმა გადამარჩინა ესე რო იცოდი ვიცი ეგ ისტორია ყველაფერი უსუფაშვილი მოვიდა რამდენიმე დღის წინ ჩვენო ნატოს შესვლის წინააღმდეგი ვიყავ და უბრალოდ ვამბობ თუ არ მეგვიღება და თულად მოოცნებობ მოვიდა და მიტინგებს ვიწყებდით უკვე მაშინ აი ნოემბრის და მითხრა რომ აი საერთო იმას ვაკეთებ თუ ამერიკაში გასაგზავნა წერილსო და შენი ხელმოწერაც გვინდაო და არც ამიკითხია მოვაწერე ხელი თურმე იქ წერია რომ ყველას ოცნებობთ ნატოში შესვლაზე და როცა უთხრეს ამათ ტებს რომ აი ნატოს შესვლის წინამდეგა და იმიტომ ვაგზავნით სპეცრაზ და ვეძებ ამას დაუძრა ეს წერილი თქვენ გიჯები ხარ ხარ და კაც ხელსაწყოს და მე გამოვიდნენ და ერთ-ერთი აღარ დავასახელებ გვარს ამ ნაძირალას რომ ნატოში შესვლაზე მოწერია ხელიო ეს სიტყვი ჩემო შალვა ვერავინ ვერ მოგიგებს ეს ტრაგიკომედია ჩვენი პოლიტიკური ჩვენი შალვა დამიჯერე ვერან ვერ მოგიგებს და მოგებული ხარ უკვე შალვა ნათელაშვილი გახდა ჩვენ ამ უნდა მოიგოს ეგ ამთავარი ჩვენი მოგებაცაა ხარ ის პატეოსნად გეუნები წინა კვირას რომ ბლინკენმა თქვა რომ ჯარები უნდა გაიყვანოს სამხრეთ ოსეთიდან აფხაზეთიდან რუსებმა მაგარი პადაჩა გამიგეს ამას გამაგრება უნდა გამაგრება ჩაცემენტება უნდა ამას ჭირდება ვიმეორებ საქართველოს მთავრობის შასვლა იქ სადაც ჩასასვლელია გეცხადებზე დონეცკში კიევში ლუგანსკში შენს რო წახვიდე არაფერი არ გიჭირს ჩემო დონეცკში და ლუგანსკში ახლა ვერ ჩავარდა მაგრამ არაგაზო დონეცკში ხაზზე ვამბობ ხაზზე ეგეც არის შალა ყოველ შემთხვევაში მოინახულონ იჟარისკაცები ქართველებიც არანი სხვათა შორის არის ვიცი კაცო საახლა ვეკეთე მე გონი 500 შენ თავ შენ თუ თუ არ დაიცო მოწინდება ძმასაც კი შენ დაცხო და შენ შენ ხო და მამასაც და დედასაც შალა ეხლა სხვებს ვთხოვთ იმას ბლინკენს და ბაიდენს რომ ჩვენი საკითხი წამოწიოს წინ და ამ დროს აგერო გადაგვიღობავენ კირბაც და კეღს და ხურვალეს გაეროში საპროტესტო ნოტას კი არ იგზავნებ ა ვიცი ხო სხვებს რომ მოგვიარონ ჩაგავწონ და დაყოფაცონ ჩაგვატყუნონ ეს არ მიღებული ლოგიკაა. შალვა, მე თვლი მაინც რომ მოგებული ვარ, ვერანი ვერ მოგერება, რაც არ უნდა და ის 125000 ჯარისკაც ჩვენსკენ რომ მომართოს, დამიჯერე მაინც ვერ მოგვიგებენ რუსები. გუცფელად გეუბნები ამას. თქვენი ოპტიმიზმის, მაგრამ პოლიტიკას მეტი სიმთხილე ჭირდება. შალვა, ნახევარი მილიონი უმაღლესი ქართველი არა ეს დაუბა თვით დარწმუნებამ.
გადაჭარბე ბულმა წარმოდგენავს საკუთარ შესაძლებლობებს. ყველა ესე სხვა თავშორისაა. გადაჭარბებული წარმოდგენა არ ქონდათ მენშევიკებს, მაგრამ გეიპარნენ. აგერ უდაბნოს ტრამალის ყაჩაღი იყო ჯალალედინი, გამოაქციეს საკუთარი სამეფოდა, მონღოლები მოძდოდნენ მოსაკლავად, დადიოდა დაყაჩაღობდა 60-კაციან ჯგუფი ყავდა თავიდან. და ქართული იმპერია დაამხო. შემოვარდა. Aravin arelo da amaz, ver zarmuyet bir. Zilis muasro im Rusudan mı gatse bak Kutaişi. İma da aksiya, Sakartvelo. Ki devda, ager atiyata sobit adamız, tavi moçur akedin aramdeni me metrişi, betekhis xidze. Amitom, çön ar gavayolo saptxeyebi. Ar vayolo. Çöni gamarcubi saptxeyebi. Ar vayolo. Şaba, magrab damicere, moma vali guaps. Çön optimizmi misa sarmu beli arad. Ma xareb, çön mışalor, çön misto mari xardat, mindaro zarmatevuli iqa. Zarmatevuli. Xmertanats martalebi vart, xmertanats martali xarşen am istorikul etapze. Da ვერც ბადრი ჯაფარიძეს შეელევიან, ვერც იმას ხოშტარიას და დანებეთ ასეთ ინტრიგანობასა და მამაძაღლობას თავი რა. მადლობა რომ გესტუმრე. რატომ ბიზნეს ტყვეებია და აი მე ეს ბიზნეს პავლი შეხედე. ისა და მონის მდგომარეობა ცოტა. შავა, აი ცოდვა კაც იმალება ნამდვილი ხანი ეხა არ ჩანს არსად. აი როცა იმალება მაშინა ყოლესაში. შავა, დამიჯერე რა აი აღარ არის ისეთ სიტუაცია, ეცი 5 და 6 წლის წინ იყო. დღეს ხალხი გამოდის. და როგორ არის ესეთ სიტუაცია? მისი ბანკის თანამშრომლები პარლამენტის წევრებია. მისი ბანკის პრეზიდენტი უშიშროების შეფია. მისი სტომატოლოგი მინისტრია. მისი ის რა ქვია, პლასტიკური ბარათების განყოფილების შაღზდელი ჯუანშერი თავდაცვის მინისტრია. მისი პლასტიკური ბარათების კურიერი ჯანდაცვის მინისტრია. ექიმობასთან ისეთვე კავშირია, როგორც მე მოლეკულურ ბიოლოგიასთან. როგორ ხარ რა არის ეს არის დამისაში შროესი ფიგურა აღარ არის საქართველოსთვის ჩვენი შვილებისთვის იმათვის ვინ ჯერ კიდე ვარ დაბადებულა მეგობრებო იცოდეთ რომ საქართველოს დაუძინებელი მტერი პირადად ბიძინა ივანიშვილია არც ხოცები ესენი თავის უბედურები არც ეს მისია ეს ხელის ბიჭები პლასტიკური ბარათების საკრედიტო განყოფილების თანამშრომლები ბიძინა ივანიშვილის ქვია საქართველოს უკვდავი მტერი აი ხო წერდა პოეტი და საქართველოს უკვდავი მტერი სიცილით კვდება ჯალალედინი აი ჯალალედინი დღეს ბიძინა ივანიშვილი ცოტა აზვი არა დაურეკე ეხლა და უთხარო შემიწყვეტო უფლებო მოსილება შე მათხოვა რომ კაი შალა გიყვარდეს მოყვას შენი დამიჯერე შალა აი მაგის სიყვარულზე არა ნუ არღის არავის ეს საუბარი ჩვენშია პრობლემა რა შალა მოდი სიმართლე ვთქვა ჩვენა ვარ და ცოტა ზერელი ხალხი და არ ჩვენ როვართ ამაზე თქვენო ამაზე მე მაგრამ მე ჩვენს ქმედებას რა ვნება მოყვა იმის ვინაობა უნდა იცოდეს ეს კი გეთახმები მაგრამ შემობრუნდება ყველაფერი ქვეყნის სასარგებლოდ. გემშვიდობებით ხალხო დიდი მადლობა. წარმატებას გესურებთ ხალხო, არ გაიტეხოთ გული, გამარჯობა მაინც ჩვენ იქნება. 10 ნახევარზე პოლიტიკაში იქნება არჩილ გამზარდიაღონ, არ ვიცი ნამდვილად ვინ აყავს სტუმრები. გემშვიდობებით ხალხამდე კარგად ბრძანდებოდეთ. შენც წარმატებით გევლოს შემოშალვა.